სამყაროს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. წარმოუდგენლად რთული და ქაოტური ბუნება აქვს. წარმოუდგენლად რთული და ქაოტურია ადამიანის ტვინიც, რომელიც მილიარდობით ნეირონისგან შემდგარ გალაქტიკურ ქსელს წარმოადგენს, სადაც თითოეული ნეირონი ისეთივე დიდი ინფორმაციული სისტემაა, როგორც კომპიუტერი. ყველა ადამიანი აღჭურვილია ნეირონების ამ უსასრულო სამყაროთი, რომელიც თითქმის შეუცნობელია მისი ანბანურ ციფრული გონებისთვის. ის რომ ტვინის შესაძლებლობების შესახებ ფაქტობრივად არაფერი ვიცით, ერთის მხრივ გთხუნავს ადამიანებს, თუმცა მეორეს მხრივ პოტენციური ღვთაებრიობის პერსპექტივას გვიქმნის. თუ რა თქმა უნდა ვისწავლით მის სრულფასოვან მართვას და გამოყენებას. ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვა ქვეყნისათვის და ჩვენ ჯვარს ვეცვით ქრისტესათვის. ამ პატარა საქართველოს გადავუღეღეთ მკერდი და ამ მკერდზე, როგორც კლდეზე, დაუდგით ქრისტიანობას საყდარი. ქვად ჩვენი ძვლები ვიხმარეთ და კირად ჩვენი სისხლი და პჭეთა ჯოჯოხეთისათა ვერ შემუსრეს იგი. გავწყდით, გავიჟლიტენით, თავი გავწირეთ, ცოლ-შვილნი გავწირეთ, უსწორო ომები ვასწორეთ, ხორცი მივეცით სულისათვის და ერთმა მუჭა ერმა ქრისტიანობა შემოვინახეთ. არ გავაქრეთ ამ პატარა ქვეყანაში, რომელსაც ჩვენ სამშობლოს, ჩვენს მამუს, სამართლიანის თავმომწონებით ვეძახით. ილია ჭავჭავაძე. საიდან მოვდივართ, ვინ ვართ, სად მივდივართ? ამ მარადიულ კითხვებზე პასუხს ადამიანი უძველესი დროიდან ეძებს. უძველეს დროს ჩნდება რელიგიაც, რომელიც ადამიანს საკუთარი არსებობის და დანიშნულების გარკვევაში ეხმარება. რელიგიის პირველი ფორმებია ტოტემიზმი. ადამიანის და რომელიმე ცხოველის, მცენარის ან ბუნებრივი მოვლენის კავშირის რწმენა. ფეტიშიზმი, ზებუნებრივი თვისებების მქონე საგნების თაყვანისცემა. ანიმიზმი, სულის არსებობა, ბუნების გასულიერება, მაგია და სხვა. ადამიანის განვითარებასთან ერთად იცვლებოდა რწმენაც. გაჩნდა უფრო რთული და კომპლექსური წარმოდგენები სულზე, საიქიო ცხოვრებასა და ღმერთზე. ერთ-ერთი უძველესი პოლითეისტური რელიგია ინდუიზმია. მონოთეისტური კი ებრაელი ერის რელიგია იუდაიზმი. ინდუიზმის წიაღში ბუდიზმი წარმოიშვა. იუდაიზმზე კი ქრისტიანობა და ისლამი დაშენდა. დღეს ეს რელიგიები მსოფლიო რელიგიებია. საქართველოს ტერიტორიაზე ქრისტიანობა პირველივე საუკუნიდან გავრცელდა, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, სადაც ის იესოს მოციქულებმა, ანდრია პირველწოდებულმა და სვიმონ კანანელმა იქადაგეს. მეოთხე საუკუნემდე ქრისტიანული რწმენა მხოლოდ უმნიშვნელო რელიგიურ მიმდინარეობად არსებობდა. საქართველოს სრულმასშტაბიანი გაქრისტიანება რომის იმპერიის გაქრისტიანების შემდეგ იწყება. ეს მისია მოციქულთა სწორმა და ქართველთა გარმანათლებელმა კაბადოკიელმა ქალწულმა ნინომ განახორციელა. ხანგრძლივი და რთული გზა გაიარა წმინდა ნინომ, სანამ მცხეთაში შემოვიდოდა, სადაც მან ქრისტიანობის ქადაგება დაიწყო. ამ დროს ქართლში მირიანი მეფობდა, რომელიც არმაზის კერპს ეთაყვანებოდა. მაშინ როცა არმაზის ძლევა მოსილი კერპი შისსა და მოწიწებას ბადებდა, რთული იყო ახალგაზრდა ქალწულის გერწმუნა, რომელიც ვაზის ჯვრით ხელში ჯვარცმული ღმერთის შესახებ ქადაგებდა. პირველმა ქრისტიანობა სიკვდილისთვის განწირულმა ნანა დედოფალმა მიიღო, რომელიც წმინდა ნინომ სასწაულებრივად განკურნა. მეფისთვის დედოფლის განკურნება არ აღმოჩნდა საკმარისი, რომელიც საკუთარი რწმენისთვის ეღალატა. თუმცა როცა თავად გამოსცადა წმინდა ნინოს რელიგიის სასწაულებრივი ძალა, ირწმუნა ქრისტიანობა. გოგონა, რომელიც მთელი არმიის, ჯარის, იმდროინდელი ტექნოლოგიების, ბიზნესის, ეკონომიკის, ვთქვათ, ვიზავი დგას პირისპირ. მხოლოდ ენა არ იცის, აფე არ იცის. აქვს ჯვარი და მოდის, მაგრამ აქვს ძალიან დიდი კულტურა. ძალიან დიდი კულტურული ველი დგას მის უკან.
ფიზიკურად უძლურია სრულად, მაგრამ მენტალურად, სულიერად, ემოციურად ძლიერი. ვინ აკეთებს პირველ არჩევანს? პირველ არჩევანს აკეთებს ნანა დედოფალი, ხო, ბუნები. აკაც ქალია და აი საქართველოს ეს ქალის სახე ძალიან კარგად ჩანს წმინდა ნინოსა და ნანას ურთიერთობაში, ხო? წმინდა ნინო ხომ პირდაპირ დაკავშირებულია ელენესთან, კონსტანტინთან, დედოფალთან, ბიზანტიის ქალურ საწყის, ქრისტიანობის ქალურ საწყისთან, ხო? და ეს ნინო და ნანა ეს როგორც აი ეს მართა და მარიამია, ხო? მართა როგორც ასე ვთქვათ, სოციალური ასპექტი ქრისტიანობის და ნინო როგორც სპირიტუალური ასპექტი. გახსოვთ ეს იგავი ამ საღალგავზე. აი მათი ურთიერთობა ხდება გადამწყვეტი ურთიერთობა და აქაც შუშანა, შროშანა ქალი, რომელიც დედოფალ ნანას მუხელია, ამ სამი ქალის ირგვლივ ტრიალდება საქართველოს ასე ვთქვათ ქრისტიანული არჩევანი. ამ პერიოდისთვის ბიზანტიაში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგია იყო. სწორედ ბიზანტიის იმპერატორ კონსტანტინე დიდს თხოვა მირიან მეფემ ცხეთაში სასულიერო პირების გამოგზავნა, რომ საქართველოს მოსახლეობაც მონათლულიყო. 326 წელს ქრისტიანობა აღმოსავლეთ საქართველოს ოფიციალური რელიგია გახდა, საიდანაც ის დასავლეთ საქართველოშიც გავრცელდა. მალე საქართველო ერთმა მრწამსმა გააერთიანა, რომელმაც ქვეყნის ფორმირებასა და ცხოვრებაში უმთავრესი როლი ითამაშა. ქრისტიანობამ საქართველო დასავლური ცივილიზაციის სრულფასოვანი ნაწილი და მისი კულტურული ნორმების მატარებელი გახადა. უამრავი შემოსევის, დაპყრობის და სისხლის ზღვის პირობებშიც კი ქართულმა ხალხმა მოახერხა საკუთარი რწმენის შენარჩუნება, რაც ამავდროულად საკუთარი თვითყოფადობის გადარჩენის ერთადერთ საშუალებას წარმოადგენდა. ქრისტიანობა ქართული იდეის და სახელმწიფოს მთავარი შემადგენელი გახდა. მაგრამ როგორი იქნებოდა ქართველების ბედი წმინდა ნინოს და ქრისტიანული რელიგიის გარეშე? როგორ განვითარდებოდა ცივილიზაცია და საზღვარზე არსებული პატარა ერი? როგორი იქნებოდა ჩვენი დღევანდელი რეალობა? წმინდა ნინო ის იშვიათი ისტორიული ფიგურაა, რომლის მოღვაწეობის გარეშეც მთელი ერის ისტორია იცვლება. საქართველოს ისტორიული არსებობა ხომ უნიკალურ კომბინაციაშია ქრისტიანულ რელიგიასთან. სწორედ ამიტომ წმინდა ნინოს გარეშე არსებულ ალტერნატიულ რეალობაში განსხვავებების პოვნაზე მეტად მსგავსებების პოვნა გაგვიჭირდებოდა. ალტერნატიულ ისტორიაში წმინდა ნინო აღარ შემოდის საქართველოში და აღარც მირიან მეფე და ნანა დედოფალის თხოვენ რომის იმპერატორ კონსტანტინე დიდს მცხეთაში სასულიერო პირების გამოგზავნას. შესაბამისად 326 წელს ქრისტიანობა აღარ ხდება ქართლის ოფიციალური სარწმუნოება და აღარც სამეფო ოჯახი, დიდგვაროვნები და შემდეგ მოსახლეობის ფართო მასები ინათლებიან და ქრისტიანული რელიგიის მიმდევრები ხდებიან. რომის იმპერიასთან დარეგულირება ურთიერთობებისა ეკუთვნის ინიციატივა თავად წმინდა ნინოს. სწორედ ხდება ელჩების გაგზავნა რომთან, რომში და სამღვდელო იერარქიის თხოვნით და იმ სასიხარულო ამბის ცნობით, რომ მირიანი ქრისტიანია და შესაბამისად მტერი აღარ არის კონსტანტინესი და სთხოვს მეგობრულ კავშირს. ამიტომ ნინოს არ შემოსვით მინიმუმ დიდი პრობლემა გაუჩნდებოდა საქართველოს რომის იმპერიის მხრივ, რაც რა თქმა უნდა აღარ იყო, სადაც ეს დარეგულირდა ეს ურთიერთობები. გამომდინარე იქიდან, რომ ისტორიის ამ მონაკვეთში სპარსეთს ფაქტობრივად დამორჩილებული ყავს აღმოსავლეთ საქართველო და იქ საკუთარი რელიგიური და კულტურული გავლენა აქვს, ქართლში რეალური ისტორიასთან შედარებით კიდევ უფრო ძლიერად გავრცელდებოდა ზოროასტრიზმი. აღმოსავლეთისგან განსხვავებით დასავლეთ საქართველოში კი უფრო ქრისტიანული მრევლი გამრავლდებოდა, განსაკუთრებით იმპერატორ ჰერაკლეს პერიოდის ბიზანტიური გავლენის დროს. შესაბამისად ალტერნატიულ ისტორიაში რეალურისგან განსხვავებით საქართველოს აღმოსავლეთ და დასავლეთ ნაწილებს აღარ გააერთიანებდა ახალი საერთო მრწამსი, რაც ცხადია ჩვენი ერის ისტორიის მთელს პარადიგმას შეცვლიდა. ქრისტიანობა გახდა აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელი. ის რაც კარგად იცოდა დასავლეთმა და აღმოსავლეთ საქართველო თავისი გეოგრაფიული გარემოდან გამომდინარე, თავისი ისტორიული ბედიდან გამომდინარე, ვერ იყო ქრისტიანობასთან ისე ახლოს და ამას შეეძება გამოეწვია ამ ორი დასავლური ქართული და აღმოსავლური ქართული ხარეების სხვადასხვა მხრივ განვითარება,
აი წმინდანი ნუ ეს პროცესი შეაჩერა თუ შეიძლება ითქვას და აღმოსავლეთ საქართველოს და დასავლეთ საქართველოს განავითარა როგორც ერთი სხეული ერთი განუყოფელი ლიხსიქითა და ლიხსაქეთა საქართველოს მსგავსი პროცესები სავარაუდოდ მე-7 საუკუნის დასაწყისამდე გაგრძელდებოდა მე-7 საუკუნის 30-იანი წლებიდან კი ახალი დამპყრობლების არაბების გამოჩენით საქართველოში ახალი ენერგიული რელიგია გამოჩნდებოდა გამომდინარე იქიდან კი რომ ამ პერიოდის ალტერნატიული საქართველო არ იქნებოდა მყარად ქრისტიანული ისლამის მიღების საკმაოდ რეალური საფუძველი გაჩნდებოდა მით უმეტეს რომ ახალი რელიგია განთავისუფლების იდეით მოდიოდა ყველაზე მეტად ისლამი რასაც მოერია ეს იყო წარმართობა და ჩვენ თუ ჩავთვლით რომ მე-7 საუკუნემდე ჩვენ თუ ქრისტიანობას არ მივიღებდით სავარაუდოდ იქნებოდით ზოროასტრიზმის წიაღში და დაახლოებით იგივე დაგვემართებოდა რაც დაემართა ირანს დიდი კულტურის მატარებელი ის სპარსეთს მოდი ასე ვთქვით ირანი უკვე ისლამთან მიმართებაში შეგვიძლია ვთქვათ ის და საქართველო არის სავარაუდოდ შეგვიძლია ვარაუდოთ რომ ეს იქნებოდა შიიტური ჩრდილო პროვინცია ირანის სპარსული დომინაციისგან თავის დაღწევის სულისკვეთებაზე დაყრდნობით ისლამი აღმოსავლეთ საქართველოში მალევე იპოვნიდა გავრცელების საშუალებას მით უმეტეს რომ რეალურ ისტორიაშიც არაბული დაპყრობების შედეგად ისლამმა საქართველოში საკმაოდ ძლიერად მოიკიდა ფეხი იოანე საბანისძეს აბოთ ფილელის მიხედვით ხომ ქართველები უცხო ერსაში ნაღრეულნი არიან და პირყევიან სარწმუნოებისაგან ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა თუ საქართველო არ მიიღებდა ქრისტიანობას და გახდებოდა ვთქვათ შეინარჩუნებდა წარმართობას აუცილებლად მოუწევდა არაბული გაზაფხულს ვერ ვიტყვი მაგრამ მაშინდელი არაბული ტალღასთან გამკლავება რომელსაც ვერ გაუმკლავდება არაბები როდესაც საქართველოში გამოჩნდნენ ეს არ იფიქროთ რომ იყვნენ მხოლოდ დამპყრობლები, ბარბაროსები, ველურები და ასე შემდეგ. ეს მოვიდა უდიდესი ცივილიზაციის ხალხი. თქვენ იცით რომ არაბული კულტურა, ლიტერატურა და ასე შემდეგ. არაბებმა მსოფლიოს ბევრი რამ მისცეს დაწებული ციფრების წერით, დამთავრებული პოეზიის საუკეთესო ნიმუშებით. ამიტომ წინ აღუდგე არაბულ ცივილიზაციას, არამ დამპყრობლებს. არამედ წინ აღუდგე არაბულ ცივილიზაციას, სადაც ძალიან ძნელი. ამას ბევრმა ხალხმა და ბევრმა ერმა ვერ გაუძო. გაუძლეს ქართველებმა. აი აქაც არის ქრისტიანობის საიდუმლო. ალტერნატიულ ისტორიაში საქართველოს პირველი მონოთეისტური რელიგია ქრისტიანობის ნაცვლად ისლამი იქნებოდა. აღმოსავლეთ საქართველოს შემდეგ ისლამური გავლენა დასავლეთ საქართველოსაც გავრცელდებოდა. მით უმეტეს რომ დასავლეთ საქართველოს დიდგვაროვნები უკმაყოფილოები იყვნენ ბიზანტიური პოლიტიკით და ეგრისში მეფობის გაუქმებით. ჩვენ ვიცით ისტორიიდან რომ ნიკეის მსოფლიოს ეკლესიო კრებას ეწრებოდა ბიჭვინთის ეპისკოპოსი და უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ დასავლეთ საქართველოს ქრისტიანობაზე, მაგრამ ის არ არის პოლიტიკური იმპულსის მატარებელი. ანუ ისტორიულად არ იკვეთება დასავლეთ საქართველოს მიერ ქრისტიანობის მიღება როგორც ინდივიდუალური თავისუფალი არჩევანი, ინდივიდუალური აქტი, რომელიც ვთქვათ მას გამოყოფს და თავისებურს და განსაკუთრებულს ხდის რეგიონში და ვთქვათ მომავლისთვისაც, ისტორიისთვის. ანუ აქაც ჩვენ გვექნებოდა ბიზანტიის პოლიტიკურ პროვინციულ დანამატთან საქმე, რომ არა აღმოსავლეთის თავისუფალი არჩევანი ქრისტიანობასთან მიმართებაში. ამასთანავე თურქული ტომების გამოჩენასთან ერთად დასავლეთ საქართველოს ისლამური აღმოსავლეთ საქართველოს სომხეთის და ოსმალების ალყაში აღმოჩნდებოდა რაც გარდაუვალს გახდიდა მის გამუსლიმებას დროის საკითხი იყო მეზობელი სომხეთის გამუსლიმებაც რომელსაც თავის მხრივ ძლიერი მცხეთის საპატრიარქოს გარეშე გაუჭირდებოდა ისლამური ალყის გაძლება ისლამის მიღება საქართველოს ერთი დიდი ხალიფატის ნაწილად აქცევდა მექის იდეოლოგიური ძალაუფლება ხომ არ უშვებდა ახალი ცენტრების გაჩენის შესაძლებლობას. შესაბამისად, ქართველ ადამიანს აღარ ექნებოდა საკუთარი სამეფო, რაც მიუხედავად ხშირი ვასალური დამოკიდებულებებისა, დიდი სახელმწიფოების მხრიდან ეროვნული თვითმყოფადობის გრძნობას და მომავლის იმედს აჩენდა. საქართველო იქნებოდა არ მინდა არავის შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ ერთი
ერთი საკმაოდ ცუდი პერსპექტივის ბნელი აღმოსავლური სახელმწიფო. Შეიძლება რელიგიურ ფანატიზმშიც ჩავარდნილი და ჩვენთვის ევროპა იქნებოდა ძალიან შორი. Ჩვენთვის დასავლური ცივილიზაციები იქნებოდა ძალიან შორი. Ashkara რომ პირდაპირი არაბული მართლობის ქვეშ მოქცეული საქართველოს უნიკალურ არსებობას საფრთხე დაემუქრებოდა. ისეთ რეგიონს როგორიც კავკასია იყო, ნამდვილად არ ეკნებოდა წამყვანი ადგილის მოპოვების შესაძლებლობა. მართალია რეალურმა ისტორიამ არაერთი ქართველის აღმასვლა იცის ისპაჰანის კარზე, თუმცა ალტერნატიულ ისტორიაში ეს არარეალური ხდება. ქართველი ელიტისტვის ხომ წარმოუდგენლად რთული იქნებოდა ანალოგიური სიმაღლეების მიღწევა. Radgan realur istoriashi Iranis martvelebi mzgavs politikas imito mirchevden rom kartveleps loyalurobas an iseti mqari rtsmenis tsulas ufasebden rogorits khristianoba iqo shesabamisat alternativul istoriashi sakartvelo romelits aghmosavletis martvelis srul morchilebashi ikneboda vegar shezlebda dit sakhamtsipota shoris politikur lavirebas da mas vegarts bizantiis osmaletis sparsetis tu svata dapirispirebebze tamashis sashvaleba ikneboda ნუ სამსახურება მარტო ის კი არ არის რომ ჩვენ გვაზიარა ქართლის უდეს მოსახლეობას ამ სარწმუნოებას არამედ მისი უმთავრესი დამსახურება არის ის ასევე ამავდროულად რომ ჩვენი ქვეყანა და მასში მაცხოვრებელი ადამიანები სწორედ ინტეგრირებული აღმოჩნდნენ წამყვან სოფლიოში მაშინდელ სოფლიოში რა თქმა უნდა წამყვან ცივილიზაციასთან და კიდე ვიმეორებ ამ ცივილიზაციამ შექმნა და ფორმირება მოახდინა თანამედროვე აზროვნების თანამედროვე კულტურის თანამედროვე ცივილიზაციის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ისტორიულ პერსპექტივაში საქართველოს დაკარგავდა იმ მესიანისტურ ნარატივს რაც ქრისტიანული იდეების ერთგულება და რჩეულ ერად თვითაღქმა და რაც საუკუნეების განმავლობაში მას გადარჩენის და განვითარების ჯინს აძლევდა. ქრისტიანული მრწამსის მიღების შემდეგ ქართველებმა რჩეული ერის ქრისტიანული იდეა გაითავისეს. ეთნიკური რჩეულობის რწმენამ თანდათან განავითარა და ხელი შეუწყო ქართული მესიანიზმის ჩამოყალიბებას, რომლის განუყოფელი კომპონენტი საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხვედრობის იდეა გახდა. ყურესა ამას ქვეყნისასა. სწორედ ასე წარმოედგინათ საკუთარი თავი ქართველებს. სადაც საქართველოს ცივილიზებული სამყაროს უკანასკნელი კედელი იყო, რომელიც ისლამთან პირისპირ იდგა. სწორედ ჭეშმარიტების დაცვისთვის მებრძოლად თვითაღქმა ეხმარებოდა ქართველებს. არაბებთან, სპარსებთან, მონღოლებთან თუ ოსმალებთან მუდმივ წინააღმდეგობებსა და ბრძოლებში. ალტერნატიულ ისტორიაში კი საქართველო კარგავს იმ უმნიშვნელოვანეს ქრისტიანულ მესიანისტურ ნარატივს, რომლის არსებობის გარეშეც წარმოუდგენელია ჩვენი ერის თვითყოფადობის და იდენტობის ჩამოყალიბება. ქართული მესიანიზმი იწევდა და ყალიბდებოდა ესეთი აზროვნება მაშინ, როდესაც ჩვენ ქვეყანას უჭირდა. როდესაც დამპყრობელი მრავლდებოდა, მაშინ იყო რაღაცა განსაკუთრებული, რაღაცა ესეთი ქრისტიანული ეროვნულ ქრისტიანული რაღაც სიმბიოზი, რაც ქრისტიანულ საზოგადოებაში არ არსებობს, იმიტომ რომ ქრისტიანულ საზოგადოებაში არ არის არც ნაციონალური განსხვავება, არც ეთნიკური უღოძგითხა, არც გენდერული, არც სოციალური. აქედან გამომდინარე, ეს უკვე თავად ფენომენი რაღაცა ეთნიკური მესიანიზმისა უკვე ნაკლოვანება არის და არ არის სწორი და როგორც გითხარით ეს ჩდება სწორედ მაშინ, როდესაც ქვეყანას უჭირს რაღაცნაირად რომ შეინარჩუნოს რაღაცნაირი თავისი იდენტობა როგორც წოდებდანეთ და ამ კუთხით არის შეიძლება გამართლებული, თორემ მოძღვრების დონეზე ქრისტიანობა ამგვარ მესიანიზმს არ იცნობს. ყურანის სწავლებასა და ისლამურ ცენტრთან სიახლოვეზე დაფუძნებული ქართული იდენტობა. რა თქმა უნდა, ვერ გახდებოდა თვითმყოფადი კულტურის შექმნის წინაპირობა. მართალია ისლამური კულტურა გარკვეული პერიოდის განმავლობაში პროგრესული იყო და ქრისტიანულ ევროპასაც განვითარებით უსწრებდა, თუმცა ის ეტაპობრივად დაკნინდა. ალტერნატიულ ისტორიაში ქართული კულტურა გარკვეული პერიოდი ისარგებლებდა ისლამური აღორძინების მიღწევებით. თუმცა დაკარგავდა რეალურის მსგავს მულტიკულტურულ ხასიათს და სხვადასხვა ტენდენციების შესანიშნავ შეხამებას,
ის სულ სხვა ღირებულებათა სისტემით ჩამოყალიბდებოდა, სადაც ცხოვრების წესი და უმთავრესი მიზანი მუჰამედის წინასწარმეტყველებით იქნებოდა გამსჭვალული. წმინდა ნინოს შემოაქვს, ჩვენთვის მოაქვს ის, რაც მომავალში იქნება, როგორც ვეფხის ტყაოსან. ის, რაც მომავალში იქნება, როგორც ოშკი, როგორც ზარზმა, როგორც პარხალი, როგორც იშხანი, როგორც სვეტი ცხოველი, როგორც შენხარ ვენახი, როგორც ტექსტი ისე საგალობელი, როგორც მაგალითად აღდგომის ფრესკა ჩვენ ყოველას კარგად გვახსოვს. აღდგომის ფრესკა, რომელიც თამარის ერთგვარ კორონაციას ადგას გვირგვინოთ და ჩვენ ამას ვეძახით ყინწვის ანგელოს, ხო? აი ყინწვის ანგელოსი არ იქნებოდა. არ იქნებოდა ილია ჭავჭავაძე, არ იქნებოდა გალაქტიონ ტაბიძე, იმ სახით, როგორც ჩვენ ვიცით. შეიძლება და ყოფილიყო სუფიური პოეზიის რაღაც ნაწილები ჩვენსკენ, რომელიც გენიალურია, მაგრამ არ იქნებოდა ქართული საგალობელი. ქართული პოეზია რეალურად ეს არის ღვთისმშობლის კონდაკი და ღვთისმშობლის საგალობელი. ქართული პოეზია იწყება ღვთისმშობლის საგალობლით. მიქაელ მოდრეკილი იქნება, რატი ორბელი იქნება თუ შემდგომ სხვადასხვა ჰიმნოგრაფი თუ პოეტები. ქართული ცნობიერება ვეღარ გააერთიანებდა აღმოსავლურ და დასავლურ ტრადიციებს. და მათი კომბინაციით ვეღარ შექმნიდა არაჩვეულებრივი და შესანიშნავი ღირებულებების სხვადასხვა ნიმუშებს. შეიძლება ჩვენი ისტორიის შემადგენელი სპარსულად დაწერილი ვეფხის ტყაოსანი ან არაბული გალობა ყოფილიყო, თუმცა ვეღარ იქნებოდა ქართული კულტურისთვის დამახასიათებელი უნიკალურობა. ისიც შესაძლებელია, რომ ქართული კულტურა საკუთარი ერთფეროვნებით და პროვინციული არსებობით ვერასდროს ასულიყო შოთა რუსთაველის დონემდე. სავარაუდოდ საუკეთესო შემთხვევაში ის ალბანური კულტურის მსგავს ტრანსფორმაციას განიცდიდა, რომელიც სპარსულ კულტურაში ტრანსფორმირდა და ბოლოს დღევანდელი აზერბაიჯანი შექმნა. რა თქმა უნდა, იარსებებდა ქართული ტრადიციები და თუნდაც აღმსარებლობის ქართული ნაირსახეობა და გარკვეული უნიკალურობა, თუმცა ის სხვა ცენტრის და კულტურის პერიფერიული გამოძახილი იქნებოდა. ქრისტიანულ ნაწარმოებებთან ერთად ჩვენ არა გვაქვს მაგალითად ისეთი მნიშვნელოვანი რამ, რაც არის ვეფხის ტყაოსანი. ვეფხის ტყაოსანი, რომელიც თითქოს არ არის, ხო, პირდაპირ ქრისტიანობაზე გასადა არ არის ლაპარაკი, ეს არის ქრისტიანული სოფხედველობის ნაწარმოები. ამიტომ სრულიადაც არ არის შემთხვევითი, რომ შოთა რუსთაველის ფრესკა ჯვრის მონასტერში არის გამოსახული. ამასაც თავი დავანებოთ, ძველ დროსაც თავი დავანებოთ, ილია ჭავჭავაძის ნაწარმოებები არ არსებობს, იმიტომ რომ ესეც ქრისტიანული მსოფხედველობა. და მე მჯერა რომ თანამედროვე ქართული ლიტერატურაც ასეთი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ვიღაცას უხარია თუ არ უხარია, ჩვენი რელიგიური გრძნობები, ჩვენი რელიგიური მსოფხედველობა ძალიან დიდ გავლენას ახდენს ყველაფერზე, მათ შორის ჩვენს ლიტერატურულ მსოფხედველობაზე. აქედან გამომდინარე, ის რითიც ქართველი ხალხი ამაყობს თავისი ლიტერატურული ძეგლებით, ეს არაფერი არ იქნებოდა, რადგან არ იქნებოდა ქრისტიანობა. ეს იქნებოდა ყველაფერი სხვანაირი. რთული წარმოსადგენია, რომ ისლამის მიღების შედეგად დღეს ჩვენ ქართული დამწერლობა, ან მეტიც, ქართული ენა გვქონოდა. ისლამური წესის მიხედვით ხომ ყურანის კითხვა და ლოცვა მხოლოდ არაბულ ენაზე შეიძლებოდა. საქართველოში თუ სადმე შემოვიდა ქრისტიანობა, ყველაზე მეტად შემოვიდა ის ენაში, დამწერლობაში და ენობრივ ემანსიპაციაში. ასე ვთქვით, ჩვენ დამწერლობით, ჩვენ რომელიც ემთხვევა საჩურს ქრისტიანობის შემოსვლას და ქრისტიანული ტექსტებისა და ქრისტიანული ძეგლების შენებას ენაში, გულისხმობს პავლეს სიონის წარწერას, გულისხმობს შუშანიკის წამებას, გულისხმობს სხვადასხვა ტექსტებს, რომელიც ჩვენ უკვე გვაქვს ქრისტიანული ერიდან, ეპოქიდან, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც ვეხებით წმინდა ნინოს შემოსვლისთანავე. და იქმნება კულტურა. გამომდინარე იქიდან, რომ შუა საუკუნეების ლიტერატურის აბსოლუტური უმრავლესობა მხოლოდ რელიგიური ხასიათის იყო, ქართული დამწერლობა საფთხის ქვეშ დადგებოდა. იმის გათვალისწინებით, რომ ქართულ ენაზე წირვის შესრულების და სასულიერო ლიტერატურის შექმნის შესაძლებლობა აღარ იქნებოდა, ქართულს თავიდან არაბული ჩაანაცვლებდა, მოგვიანებით კი სპარსული. რა თქმა უნდა, თუ ისლამურ ვერსიას განავითარებდა ჩვენი ისტორია, მაშინ მოგესმენებათ არაბული დამწერლობა იქნებოდა მაშინ და ქართული დამწერლობა დაქრებოდა.
და ალბათ ვეღარ გამითარდებოდა და დასანანი იქნებოდა. მოგესალმებით, ქართული დამწერლობის არის უნიკალური შედევრი კაცობრიობის მართლაც ამბანურ სისტემაში და ერთ-ერთია 14 ამბანს შორის დედამიწაზე, რაც კი არსებობს. ალბათ ესეც აღარ იქნებოდა და ისტორიის რაღაც მივიწყებული ისტორიის ფურსლებში ჩაიკარგებოდა სადღაც. ამ კონფიგურაციის ამბანი არ გვექნებოდა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ რაღაც ნიჭიერი ხალხი ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე და რაღაცა амбиция ქონოდათ, მაგრამ არ მგონია რომ ისლამის შემთხვევაში ესეთი ექსპანსიური ისლამის შემთხვევაში, რომელიც უკვე მე-7-მე საუკუნიდან არაქრისტიანიზირებულ საქართველოს ნამდვილად მოიცავდა თუ არა წმინდა ნინო, მე ვფიქრობ რომ არაბულის ასეთი გაზეგავლენის შემთხვევაში ჩვენ რაიმე ანბანის შენარჩუნებაზე და თვითყოფადობაზე ლაპარაკი, მე ვფიქრობ ზედმეტი იქნებოდა. თუ ჩვენ ეს ამის ნათელი მაგალითია ჩრდილო კავკასია. არაბული და სპარსული მართლობის სტილიდან გამომდინარე კი ალტერნატიულ ისტორიაში საქართველოს ვეღარ ეკნებოდა სახელმწიფო სტრუქტურა და ის დიდ სახელმწიფოთა შემადგენლობაში პროვინციის სტატუსით შევიდოდა. ამასთანავე შუა საუკუნეებში იდენტობის ფორმირება უფრო ერთიანი რელიგიური აღმსარებლობის მიხედვით ხდებოდა, ვიდრე ეთნიკური, ეროვნული თუ მითუმეტეს იმ პერიოდისთვის არარსებული სამოქალაქო ერთიანობის მიხედვით. რეალურ ისტორიაშიც ეთნიკური წარმომავლობის მიუხედავად ქართველი ყველა კათოლიკეს ფრანკს უწოდებდა, მონოფიზის კი სომეხს. ქართლის ცხოვრებაში ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია წავიკითხოთ. პირველი. უკვე თუ ხკითხო ქართველსა, ანუ იმერსა, მესხსა, ჰერკახსა, რა რჯულისახარ, წამს მოგიგებს. ქართველი. მეორე არს ამათ ყოველთა წიგნი და ენა ფარნაოს პირველისა, მეფისაგან ქმნული. და ხკითხო, რა წინათ ქმულთა მათ კაცთა, რა ენა და წიგნი უწყი. მოგიგებს მყის ქართული. რამე თუ არა იტყვის არც არ ჯულსა, ენასა და წიგნსა იმერეთსა, მესხთა და ჰერკახთასა. შესაბამისად ქართველი ვეღარ განასხვავებდა თავს პარსისგან ან არაბისგან, მითუმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ისლამური კულტურის გავლენით დამწერლობაც დაკარგული ექნებოდა. საკუთარი დამწერლობის, სახელმწიფოებრიობის და რელიგიის უნიკალურობის გარეშე კი არ მოხდებოდა ჩვენი თვითმყოფადი განვითარება. ეროვნული და ნაციონალური იდენტობის გაჩენის და გაძლიერების ეპოქაშიც დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას თავისუფლებისთვის ბრძოლის სურვილიც აღარ გაუჩნდებოდა. შესაბამისად წმინდა ნინოს ქადაგება ქართველებისთვის არა მხოლოდ რელიგიური მრწამსის გამსაზღვრელი აღმოჩნდა, არამედ მან საკუთარი იდენტობა და მისია დაგვანახა. წმინდა ნინო არის სინათლე, წმინდა ნინო არის განათლება და წმინდა ნინო არის წინ გადადგმული ნაბიჯი. მე მას არ უყურებ როგორც მხოლოდ და მხოლოდ რელიგიურ მოვლენას, მხოლოდ და მხოლოდ ისტორიულ მოვლენას. ეს არის ყველაფერი ერთად, ისტორიაც, რელიგიაც და დიდი მენტალური და ფსიქოლოგიური გადაწყვეტილება ქართველი ხალხისა, რომ გახდეს დიდი დასავლური ცივილიზაციის ნაწილი. მართალია, ქრისტიანული განვითარების გზამ საკუთარი სირთულეები და სისხლისღვრები მოიტანა. თუმცა სწორედ მან აქცია საქართველო იმ დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, რომელსაც საკუთარი უნიკალური იდენტობა გააჩნია. ალტერნატიული ისტორიის მსოფლიოს სივრცეში კი აღარ არსებობს ფარნავაზის, პეტრე იბერის, შოთა რუსთაველის, დავით აღმაშენებლის, ილია ჭავჭავაძის, ვაჟაფ შაველას, ფიროსმანის, გალაქტიონის, დოჩანაშვილის, მამარდაშვილის თუ სხვა ქართველთა სამშობლო საქართველოს სახელმწიფო. რადგან სწორედ წმინდა ნინოს ქადაგებამ და ქრისტიანულმა მწამსმა მოახდინა ქართველი ადამიანის ეროვნული თვითშეგნების ფორმირება, განსაზღვრა მისი ქართული იდენტობა და საქართველოს წარსული, აწმყო და მომავალი მისცა.